თამშტობის აქ ახლა მიხედავთ იმისა რომ სულ გუშინ წინ მიყავით ჩვენთან სტუმრად უბრალოდ რადგან ძალიან უყვარდი თემურს არანაირი პოლიტიკა დღეს საუბრობთ მხოლოდ თემურ ქორიძეზე მისი უმცროსი მეგობარი იყო და მართლა ძალიან უყვარდა მართლაც ამიტომ დაგიძახე სწორედ ჩვენ ბევრი უკვე ვისაუბრეთ როგორი იყო როგორ შინაგანად ძალიან მამაცი შეუპოვარი და გარდა ამისა მას ჰქონდა საოცარი იუმორის გრძნობა ეს საოცრად ციგნიერი, აი განათლებული ციგნიერი. ერთ-ერთი ყველაზე ციგნიერი, თუ ყველაზე ციგნიერი აი ადამიანი არის, აი ჩვენ თანამედროვეობაში. მე რაღაცა კოლოსალური მეხსიერება ქონდა, ხო? და მე ყველაფერი იცოდა, აი ყველაფერს კითხულობდა, ის კი არა ადრინდელს. ეხლა რამე რომ დამჭirdებოდა, თუ კი სადმე უთხოვდი ხომ თემურ, აი რაღაცა სტატია დაიბეშდა, ვიცი, აი ყველაფერი წაკითხული ქონდა. და მე ეს საოცარი ძმობა მისიდან ნოდარის რაღაც აი მე არ ვიცი ახლა ალბათ ნოდარი გვისმენს და წარმოვიდგენია ახლა ამ დღეებში როცა 27 უნდა მოვიდეს რა მდგომარეობაშია ნოდარის და რაც ყველაზე აიცით არ წმინდა რომ მე ვისაუბრო ბევრი მაგრამ აუდიტორია არ ყავდა ხო აი როდესაც მოდიოდა ჩემთან გადაცემაში ეს იყო ლექცია მე მწერდა ხალხი სოციალურ ქსელში მირეკავდა მოიყვანეთ ხშირად თემური იმიტომ რომ ბევრი ისეთ რაღაცას იგებდნენ რაც აი ხა აღარ კითხულობენ უკვე ამ თემებზე აღარ არის აქტუალური დღევანდელ საქართველოსში და აი ლექციაზე რომ მიდიოდა ეს უდიდეს სიხარულს აი ამ ემოციას გულმა ვეღარ გაუძლო პირველი ლექციის ხო, აი ნიკამს თქვა დაფლეთილი ქონდა გული ამდენი სტრესი და ინფარქტებით და მართლაც აი ვეღარ ვთხოვოთ კახას მოიგონოს ხო? დიდი მადლობა პირველ რიგში ნამდვილად ყველა ეთერზე მნიშვნელოვანი არის ჩემთვის, იმიტომ რომ მე დიდხანს არ გამოვიდეს 2012-ში გავიცანი და საერთოდ არ ველოდით მის გარდაცვალებას გული ყველაზე მეტად იმაზე წდება რომ სუ გეგმაში ვქონდა რომ იმდენ ამბებს ყობოდა ხა თემური იყო არა მარტო მე ლიტერატურა არ ვიცი იყო ბატონ ზვიათან აი ყველაზე მნიშვნელოვან წლებში ყველაზე დაახლოებული ერთ-ერთი პიროვნება და სუ ეუბნებოდი რომ მოდი ეს ჩავწეროთ მე ხო ვინიცოდა რომ თემური ასე უძროდ გამოგეცლებოდა ხელიდან და ეს არქივი რომ არ დარჩა ასეთი ამაზე ნამდვილად გული მწყდება რაც ხა მცირე დროში შეიძლება მოვასწრო რა ვინდა ვთქვა პირველი რომ ყველაზე მეტად რაც აკლია ქართულ პოლიტიკას დღეს ითვლება რომ პოლიტიკოსი უნდა იყოს ცოტათი უძდელი ცოტათი უტიფარი ამას ძალიან განიცდიდა სულ მეუბნებოდა რომ ეგება მოვნახოთ რაღაცა საშუალება შეიძლება სხვა მეგობრებთანაც ხონდა ეს თქმი რომ გამოცეს ჟურნალი კულტურა და პოლიტიკა რომ აი ეს ორი რაღაცა რომელიც არის ძალიან დაცილებული ეგება აი რაღაცნაირად პოლიტიკოსს შეხედოთ კულტურის სახით კულტურა ჩავრთოთ თვითონ პოლიტიკაში და აი გეგმავდით კიდევაც ამას რომ ან ჟურნალის ან გადაცემის ფორმით ეს გაგვეკეთებინა და თემურის ჩემი აზრით და იგივე ზვიადის ასე ვთქვათ ხიბლი რა იყო ქართულ პოლიტიკაში საერთოდ თემურიც როგორ გაიჩნდა ზვიადმა გაიჩნდა როგორც ლიტერატორი როგორც პოლიტიკოსი და თავმებრძოლი კი არისო ჯერ პირიქით ის პატივცემდა თემური იყო უნიჭიერესი ამ სფეროში და ახლა ვინ-ვინ თუ არა ზვიადი მიხვდა თემურის სიმაღლეს და ასე გაიჩნდა და მე როცა თემური მიყვებოდა თვითონ რომ თხოვაო ზვიადმა რა მჭirdები და უნდა იყო ზანო შევიცხადეო კაცო მე ეს საქმე მაქო შენო როგორ შენო გინდაო რომ მე იქ დამტოვო შენ გარეშე და შენაირების გარეშეო და ვერ ვითხარი უარიო და აი ბატონი თემური მინდა ვთქვა რომ იყო აი ძალიან ცოტა არის ასეთი აკადემიური ადამიანი საერთოდ ზოგადად მით უფრო პოლიტიკაში და ძალიან დიდი დეფიციტი არის ამისი მეორე რაც მინდა მოვასწრო კიდე რომ თემური იყო ძალიან რეპრესირებული და გულნატკენი ადამიანი იმიტომ რომ აი ასეთი აკადემიური აქ თქვენ ახსენეთ ხო კითხულობდა ყველაფერს თვითონ ხუბრობდა ხოლმე სულ რაღაცებსაც კითხულობდა მაგრამ ყველაფერს კითხულობდა ხოლმე და უგზავნიდნენ რეცენზიებზე რავი თავთავის ლექსებს მოთხრობებს თელი საქართველოს უგზავნიდა ხოლმე და ყველაფერს კითხულობდა ამის მიუხედავად ის იყო რეპრესირებული პირველ რიგში როგორ ის ტაბუირებული იყო ის ეთერებში გაზეთებში თითქმის არ ჩანდა თითქმის არ ჩანდა ეს იშვიათი გამონაკლისების გარდა ყოველ შემთხვევაში რასაც ქვია ცენტრალური ტელევიზიები თუ ტოქ-შოუები თუ ობიექტივი კი ნამდვილად იმიტომ ამბობ რომ ობიექტივი იყო ალბათ ერთადერთი შეიძლება ითქვას ტელევიზიებიდან და მე ვფიქრობდი რომ მოვასწარი ბევრი რამ აი მე ვფიქრობდი რომ ამას ეხა მაინც და მაინც თუ ასე გაინცდი და ჩვენ ეხა ხშირად არაფორმალურ ურთიერთობაში წვდებოდით ერთ მაინც უყვარდა სხვათა შორის ცხოვრებულს დალევა და ჭიქა და ხშირად დამვითარებაში წვდებოდით ერთ მაინც და არ შემიჩნევია მე ნახე ვაინჩკემ გააკეთა გადაცემა მგონი მისი გარდაცვალების შემდგომ გამოვიდა უკვე სადაც ისეთი გულდაწყვეტილი ამბობს ამას რომ ამას კი არა ამბობდა
მაგრამ როგორც ჩანს ძალიან გაიჭირდა რომ ასეთი ადამიანი ყავდა არც ერთ არც მთავრობას ან განათლების მინისტრი არ ყავს ამ ქვეყანას ან კულტურის ან მეცნიერებათა აკადემია რა ვიცი არავის არ მოსულია თავში რომ აი თემურ ქორიძე მოდი რაღაცა სულ რაღაცა უნიშნელო რჩეველი მაინც რაღაცა იყოს და ამას მატერიალურად კი არა პირველ რიგში გაიჭირდა და აი სწორედ ამ კუთხით რომ არ იმჩნევდა აი ჩვენი სახელმწიფო ისეთი არის ისეთი უკულტურო არის რომ თემურისთან ადამიანი იყო ზედმეტი მისთვის არ იყო საჭირო. მისთვის ზედმეტი და ამას გაიწვია და იმ გადაცემაში ვისაც გაქვთ აყურები იქ, აი ესე გაქვთ რომ ჩვენ რეპრესირებულები ვართო დღესაცო. ეს ამბობდა გარდაცვალებამდე რამოდენიმე დღით ადრე და სამწუხაროდ მართლაც ესე მოხდა. მისი დაგზალვის დროს არ მოინახა ადგილი იმ პანთეონში, სადაც გწალავენ ისეთებს. მაგრამ საოცარ ადგილზე არის დაბრუნებული. კი, რა თქმა უნდა, რაღაცა წმინდანებთან დია. ამაზე კი არ არის. მე ვამბობ დამოკიდებულებას. დამოკიდებულება. როცა ვთქვით ჩვენ რომ თემური გარდაიხა, ვიღაცა გარდაიცვლება ხოლმე და ჩე კატეგორიის ისა რა ქვია, პერანდა პოეტი და შეიქმნება სამთავრობო კომისია და თემური რომ გარდაიცვლა და სადღაც თქვით ზოგმა გარდასახელი არის, ვინ გარდაი თემურ ქორიძე, ვინ არის ეგო სამწუხაროდ. აი ეს ეს თემურის პრობლემაა სიმართლე. საფლავი თემური სულ გაგიჟდებოდა მაგიოც უნდა რომ ვიღაცა მის საფლავს, იმიტომ არ უყვარდა ეს. იყო აი რაბინაში ცხოვრობდა ეხა იციან მეგობრებმა მისმა მას თანამდებობრივად ეკუთვნოდა იმ დროს ჯერ კიდე ბინების გაზი იყო იცი. ვისაუბრეთ? ამიტომ საფლავშიც ეგეთი იყო რა თუნდა იმას მოპირკეთებ მას კი არ უნდა და მე იმას ვამბობ რომ ქართული საქართველოს უნდა ღირებულება დღეს არის რაღაცა შოუ და რაღაცა ეთერებში თემური და რამინდა თქვა ერთხელ სხვა შორის ერთი გამონაკლისი იყო ინგა გრიგოლიამ დამირეკა და მითხრა რომ რაც მკითხა ეს უნდა თემური თუ ტელეფონი მთხოვა და მივეცი და გარდაცვალებამდე რამოდენიმე ხნით ადრე იყო ტევე პირველზე აი იყო მისი და ქონდა მის გამოსვლა სულ 10-15 წუთიანი გამოსვლა იყო 9 მილიონზე მეტი ნახვა ხა ვინც იცის ქართული პოლიტიკური Facebook-ის თემა 9 მილიონი არ დაესიზმრება არც ერთ ქართულ პოლიტიკოსს და რა თქმა უნდა თემურ სამაში ის რეკლამა და ბუსტი არ დაუდია და ისე გამიხარდა მაშინ ესე იგი თემური დაბრუნდა მეთქი ვიფიქრე აი რაღაცა პრემიერ ლიგაში და აი რამოდენიმე დღეში გარდაიცვალა იმიტომ რომ იქ აი უყურეთ იმ ვიდეოს აი როგორც მესი რომ მესამე ლიგის გუნჩი შეიჭრას ისე იქ იმ გადაცემაში ყველა მიხვდა მის აკადემიის მის დონეს რა კაცი იყო და ცოტა კი უყურებდნენ ასე სამწუხაროდ არ დასცალდა რომ ეს გაგრძელებულიყო თორემ აი რაღაცნაირად ჩავთვალე მაშინ იმ გადაცემის შემდგო რომ აი მისი რაღაცა გადასახლება პოლიტიკური დამთავრდა მეთქი ანუ პრემიერ ლიგაში იმიტომ რომ ტევე პირველზე მოვიდა არა იმიტომ არა ის გამოდიოდა ეს არაფერი არ არის არა მაგიტომ არა მე რა ვიცი მე გითხარი რა გითხარი რომ ის იყო მეთქი ტაბუირებული მანდ იყო ტაბუირებული რა ქვია კიდე ლიბერალური მედია და არ ქვია მას კიდე ცენტრალური მედია აქ იყო ტაბუირებული ტაბუირებული არის ესეთი თემები და მოიხსნა მეთქი ტაბუ აი ეს გარკულის ხო იუმორიც ახსენეთ თქვენ და თვითონაც უყარდა ყვებოდა და თვითონ მეც შევსწრები ვარ ხოლმე მის ისტორიებს ერთი რაც არ მახსოვს იმ წიგში არ არის მე მგონი რაც გამოსცა ერთხელ ისენებს რომ მივედიო კოლხურ კოშკში წინას არჩენო პერიოდი არის და უნდა გავყვე ზვიეც არჩენებზე რომელიღაც რაიონში და ზვიეც წავს სტუმრები ვიღაც სამეგრელოდან და ნუ არჩევერიო ველოდები ზიანო ცოტა ხანში წავიდდენო წავიდეთ ჩვენ ჩავჯექით მანქანაში და წავედით არჩენებზე და უხასიათოდ არისო ეს ზვიადი ვატყობო და რა იყო რა მოხდაო და რა მოხდაო კაცო და იყვნენო და ბავშვისთვის დაურქმევიათო ზვიადიო მე რა მოხდაო ბატონო ზიადო თქვენ ახლა საქართველოს უყარ ხართ ეროვნული მოძრაობის ლიდერი ხართ და დაარქმე გოგოს დაარქმეს გადაცვალეო გოგოს ამას ყვებოდა ხოლმე თვითონ და თვითონაც თემური როგორი იყო ახლა ძალიან ვერ წამოაცდენინებდი ახლა თემურის პირისგან რამე უცენზურო და არანორმატიული ამიტომ მას ყველაფერი უნდა ეთქვა მაგრამ უნდა ეთქვა იუმორით და ერთხელ გამოგზავნეს ლექსები რომელიც ნუ მეც რომ მივხვდები ისეთი რომ მოკლედ ვერენერი კრიტიკას ვერ უძლებდა ხო და არგი ესეთი იყო ეს მოშტანგისტო ელემენტი იყო ეს და ვინც გამოგზავნა ხო და წაიკითხა ეხა თემურმა რა თქმა უნდა და ის ეხვეწება გინდა თუ არა ეხა გინდა თუ არა ახა თემურს არ შეუძლია ანსაკელში კომპრომისზე წავიდეს და შევესწარი როდნება კაცო შვილო პოეტისო ანუ ჭლექიანი უნდა იყოსო ანუ კოჭლიმა შეხედეო შენ თავს რა ასლეგის კანგისტი ხარო კაცო რა სხვა საქმეზე რაღაც პოეზიას მედიქიო არ არის ისე кайფიჭი ხარო ძალიან მაგრამ აი ესეთი კონდა არაჩვეულებრივი
ძალიან ტაქტიანი, მაგრამ სათქმელს უთმობდა და ერთ-ერთი პირველი პოლემიკა იყო, მაშინ პრესა იყო ჯერ უფრო ტელევიზია არ იყო და რაღაცა დაწერა მე მაშინაც მახსოვს, რაღაცა ნუ მოსპო მოკლედ რომელიღაცა კომუნისტი ფუნქციონერი და ეხა თემური ფიზიკურად სუსტი დამორჩილი ადამიანი იყო და დახვდნენ გლდანში, სადაც გარდაიცვალა, იქ ცხოვრობდა სულ იმ კორპუსში და თვითონ როგორც წובה 3-4 თვე წოლითი რეჟიმი ქონდა, ისე სასტიკად იცოდა რა თქმა უნდა, ვინც იყო ახლა აქაც იცია სტუდიაში უბრალოდ არ მოყვებით, მაგრამ რა თქმა უნდა არასდროს ამ ამბებიდან ძალიან მალე ის გახდა ხელისუფლების ძალიან გავლენიანი თავმდებობის პირი, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არანაირი თემური, ესეც უახლოეს ისტორიის ფაქტია, იყო ადამიანი, რომელიც 22 დეკემბრამდე იყო აი თავარი შუამავალი და ცდილობდა რომ იქ თვე არ გავარდინიყო, ეს მეგონი მის წიგში არის და ისტორიკოსებმა ეს არის ყველაზე მეტი ალბათ თემურმა გააკეთა, რომ მაშინ მაინც მოხდა ის საკუთარ, მაგრამ თემური და ჩვენ ყველას გვახსოვს ხო ციგნებში ჩასვენებული თემური დაანცვებია. სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ მოვიგონეთ, გავიხსენეთ და მე მინდა რომ არასოდეს არ დავივიწყოთ არავინ, ვინც ნამდვილად გულანთებული იყო ჩვენი სამშობლოსთვის და ჩვენი სამშობლოს უახლეს ისტორიას წარმოადგენთ.